ფიტის ნახევარი უჭირავს ტაჟს. ეს არის ჩანაწერი სტალინის საჯარო გამოსვლის 1937 წლის 11 დეკემბერს მოსკოვში. ანუ ეს არის უწყვეტი ისტერიკა რამდენიმე წუთის განმავლობაში მიმდინარე, როდესაც სავსე დარბაზში ყველა ცდილობს მაქსიმალურად აჩვენოს თავისი აღტაცება, თავისი ერთგულება, თავისი ემოცია, ვერ ჩერდებიან, რომ ამითი ქვეცნობიერად დაიცვან თავი ან აჩვენონ თავიანთი სუპერ ლოიალობა სტალინის და სისტემის მიმართ. მოღვაწეებში მონაწილე ადამიანთა ნაწილი უკვე მომდევნო თვეებში ფიზიკურად აღარ არსებობდა. ჩვენებს თუ რა იყო საბჭოთა რუსული ტოტალიტარიზმი, სტალინის კულტი, აი მის ფორმირების უკვე პიკურ ფაზაში, ეს არის 1937 წლის დეკემბერი, როდესაც უკვე დიდი საბჭოთა ტერორის მასობრივი, ტოტალური, აქამდე არ ნახული მასშტაბის წმენდა მთელი სიმძლავრით მიმდინარეობს.